აბა მოდი. ო. მადლობ. კარგი, საკმარისი. დიდი მადლობა. მოგესალმებით. ძვირფასო მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი ფეხი ჩვენს კლიპის პრეზენტაციაზე. მინდა გითხრათ, რომ კლიპი გადაღებულია ამერიკის შეერთებულ შტატებში, კერძოდ ნიუ-იორკში და მზად ვართ ვუპასუხოთ თქვენს კითხვებს. გთხოვთ. მე მაქვს ერთი კითხვა. რა შთაბეჭდილება მოახდინა ამერიკამ თქვენზე? ამ შეკითხვას მე ვუპასუხებ ამ ეტაპზე. მე ვიტყოდი, რომ პირიქით ჩვენ უფრო მოვახდინეთ ამერიკაზე შთაბეჭდილება. ეგ როგორ? რა თქმა უნდა. ახლა შუა მანჰეტენზე რო ზოიას ფეხსაცმლით დალევ კოქტეილს. გაჩედი არა, ცოტი როგორ გათქვა? უკაცრავად. კაი. ერთი კითხვა მეც მაქვს თუ შეიძლება, ანუ მაინტერესებს საიდან მოიპოვეთ ამერიკაში წასვლის და იქ კლიპის გადაღების ფინანსები? მოგეხსენებთ ახლავე, ძალიან კარგი კითხვაა. მე და ჩემმა მეგობარმა, ძმა და მეგობარმა თამაზამ ჩვენი ტვინის გამსჯახობით პატარა ბიზნესი წამოვიწყეთ. მარინას და ზოიას ბიუსტგალტერებით გავაკეთეთ სეფა და თვითონ ამ სეფას ვაქირავებდით, ჩემო კარგო, და პატარა მაღუქიც აქედან წამოვიდა. ასევე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დიდი მადლობა გადავუხადო ჩვენს ამერიკელ მეგობრებს, რომლებიც დაგვეხმარნენ კლიპის, ესე ვთქვათ, გადაღებაში. პირველ რიგში ცქიფო სმითს მინდა მოუხადო მადლობა, კლიპის რეჟისორი ვინც არის, არაჩვეულებრივი რეჟისორი და ასევე იმ ადამიანებს, რომლებიც ჩვენს გვერდით იყვნენ. პატარა ტექსტით მივესალმები. Thank you for everything, my friends, my dear friends. I hope the very thing at which is it's again of coming my forever friends. აი ესეთი პატარა ტექსტი. ბრავო, ჩამოვაყალიბე. მადლობა ბატონო თამაზ, ბატონო დიახ, დიახ, გისმენთ. თქვენც ისწავლეთ ინგლისური? რა თქმა უნდა. თავისთავად. How are you? რავი, არის, how რა. გაჩერდი ბიჭო. აი, მოსწებულო გაჩერდი. უკაცრავად, ჩვენ გვაინტერესებს, ქალბატონო მარინა, კმაყოფილები თუ ჩამოხვედით? ამ კითხვას უპასუხებს ქალბატონი მარინა. მე ვუპასუხებ, თუ შეიძლება. ძალიან კმაყოფილები ვართ ამერიკით. აი, ჩემზე განსაკუთრებული შთაბეჭდილება მოახდინა ჩრდილოეთ ამერიკამ. ჩრდილოეთ ამერიკა რომელია, ქალო? რომელია და ბურვაკის კარეიკას რო გავს რუკაზე? აა, ხო, უცებ გადამავიწყდა. ქალბატონო ზოია, რა სიტყვით ამერიკულ სამზარეულოზე? მე გაჩედი, ქალო, გადააშენე ერთი ეს ამერიკული სამზარეულო კი არა და ის. მთელი ბრუკლინი ფეხით შემოვიარე, შაურმა და მუჟუჟი ვერ ვნახე. და ბრაიტონზე გასულიყავი, კაცო. გავედი ბრაიტონზე, კიდე კაი მატკანი მქონდა დაკლული ჩაშუშული. ბრაიტონელი ავთიშას არა აქვს შაურმები კაცო? მქონდა, მივედი, მე ავტოსთან მივედი და მაგას ვამბობდი, რომ კიდე კაი მატკანი მქონდა თქო ჩაშუშული, თორე საუზმეზე დავრჩებოდით გოგოები მშივრე. დახოსილებები ვიქნებოდი. ქალბატონო მარინა, გავრცელდა ჭორი, რომ თქვენ ხანმოკლე რომანიც კი გააბით ბრედ პიტთან. ეს მართალია? მაინც გაიგეს. საიდან ამ ხელა ინფორმაცია? ესე იგი ამ ჟურნალისტებს ვერაფერს ვერ გამოაფორმებთ. ნამდვილად. მომისმინეთ ერთი წუთით. ზოიას ნახმარი ფიალა არ მიხმარია ცხოვრებაში და ანჯელინას ნახმარ კაცს გავიკარგე! როგორ შენი ემის კლიპე რა გაჩედი, შენი ემის კლიპე რა და რა კარგად სხვათა ჩამოაყალიბა. რა ენა აქვს? სისხლია პრესკონფერენცია, რა. სხვათა შორის უნდა ვთქვა, რომ ამერიკაში კონკურენცია არის ძალიან დიდი და აღმოჩნდა, რომ პამელა ანდერსონს ჰქონია ჩვენზე დიდი მკერდი. ხო, იმას რა ქვია იმას ჯენიფერ ლოპესს ჰქონია ჩვენზე დიდი საჯდომი, მაგრამ მე და მარინა მაინც ბედნიერები ვართ, ჩემო კარგო, იმიტომ რომ ეხოსკოპიის პასუხი მოვიდა, რომ ჩვენს თავით გადიდებული და დიდი ღვიძლი არავის არ ქონია. შენ გენაცვლე, ამაყები ვიყავ, ამაყები. პირველები ვართ და პირველები დარჩა. გვიამაყოს, გვიამაყოს. ერთი კითხვაც მაქვს, ეს ვინმე ამერიკელი სელებრიტი თუ მოინახულით? გიპასუხებთ ჩემო კარგებო, ჩვენ თავიდან ძალიან ჩუმად გვინდა და ჩავპარულიყავით. ამერიკაში და გადაგვიღო კლიპი ძალიან ჩუმად, რომ არ გაეგო არავის. ეხლა იქ უამრავი სანაცნობო და შინაური ყავს, მაგრამ ბოლოს და ბოლოს მაინც ხო ვერაფერს გამოაპარებ ამ რიანას და ამ შენს იმათ რა ქვია ლედი გაგა? ლედი გაგამ გაიბრთულა ლედი გაგა. რას იზავს კაცო, ისე და ხო არ ვნახავ და ბოლოს დავჯექით ლედი გაგასთან და პატარა ვახშამი გავაკეთეთ ერთი ორი. ბატონო ბუთქუნ, მართალია რასაც ამბობენ? რა არის მართალია? აი ამბობენ რომ თქვენ და ქალბატონ ზოიას რომანი გაქვთ. რას ამბობენ ცო? თქვენ და ქალბატონ ზოიას რომანი გაქვთ. დიახ. ჩემზე? აი ახლა ჩამოვალ და დაგიმტრო მაგ ძვლებს შენ რა. რატო კაცო, რასაც ამბობენ იმას გეუბნები. დაგინგრევ მაგ ძვლებს მეთქი გეუბნები შენ, გაიგე? დამშვიდით რა თუ შეიძლება. ხო. ამას უყურე შენ. რა რატომ? შენი ფრაზით ეხლა ორ ოჯახს ანგრევ, იცი შენ? ნარჯობია ამ ორ ოჯახის დანგრევას, შენი ძვლებით აი ნაძერალ ადამიანი. გეხვეწები რა. ამას უყურე ბიჭო. ამას უყურე ბატონო, ხო? ნაძერალაა ვიღაცა. არა მაინც მოიცი გამოდი შენ. გეხვეწები ეხლა. გამოდი შენ. განგრევი ახლა გაუშვი კლიპი. ამას უყურე შენ. თვალი შტერდება, გული ჩერდება, ნახშირღელე დამავიწყდე ნიუ-იორკ, ნიუ-იორკ. გული ვერ უძლებს ამდენ გამბურგერს. ცხელი მჯადი მომიტეხე ნიუ-იორკ, ნიუ-იორკ. არ გეგონოთ აქ ჩვენნაირი ბევრი დადის. ქუჩაში გაშიფხდება everybody. შენი ყურები გავნად ბურთები. მკერდი შუბუზე აგვივიდა ნიუ-იორკ, ნიუ-იორკ. სასმელი ჭიქები გავივსოთ, თავზე უნდა დაგიმხოთ ნიუ-იორკ, ნიუ-იორკ. ნიუ-იორკ, ნიუ-იორკ. აღარ გსურს მწვადი ხინკალი და აფხაზურა. ნიუ-იორკმა აქაური გემრიელი ფასტფუდები.